ქუთაის შინიკიას ქუჩაზე 720 დევნილი ოჯახისათვის 3 12 სართულიანი კორპუსი შენდება. პროექტის ფარგლებში ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის შემთხვევისა და სოციალური დაცვის სამინისტრო საცხოვრებელ ფარს ჯამში 13000-მდე დევნილ ოჯახს გადასცემს. აქედან 7000-ზე მეტ ოჯახს ახლა დაშენებულ კორპუსში გარემონტებული ბინები გადაეცემა, ხოლო 6000-მდე ოჯახი სოფლად სახლის პროგრამის ფარგლებში განსახლდება. ორივე პროგრამის ბიუჯეტი ჯამში დაახლოებით 900 მილიონ ლარში ადგენს. 720 ოჯახი მიიღებს თანამედროვე სტანდარტებით კეთილმოწყობილ ბინებს და ეს იქნება რა თქმა უნდა შეღავათი თითოეულ ადამიანისთვის, ვინც იქნება ბენეფიციარი პირველ ეტაპზე აი ამ პროგრამით. ბოლო წლების განმავლობაში იმერეთის რეგიონში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი საცხოვრებელი ფართი გადავეცით ჩვენს დევნილ მოსახლეობას. ასევე ნიკეაზე ძალიან ეფექტური სამუშაოები მიმდინარეობს და გეგმაზომიერად. ყველაზე მთავარი ეს არის, რომ ჩვენ კიდევ 720 ოჯახს გადავცემთ ბინებს. ასევე შეროშიძეზეც მთავრდება რამოდენიმე კორპუსი და იქაც რამოდენიმე ათეულ დევნილს გადავცემთ ჩვენ საცხოვრებელ ფარს. ბინები იქნება გარემონტებული, ასევე ტერიტორია კეთილმოწყობილი. მსგავსი პროექტები ასევე ხორციელდება თბილისში, ზუგდიდში, რუსთავში. საერთო ჯამში 6000-მდე ბინა გადაეცემა დევნილებს და რაც ერთ-ერთი ეტაპია დევნილებისთვის საცხოვრებელი, ისეულ საცხოვრებელი პირობების შექმნის მიზნით, რომელიც თავრობამ დაანონსა და ახორციელებს. შენელობა ხორციელდება ყველა საერთაშორისო მოთხოვნების და სტანდარტების დაცვით. დღეს ჰქონდა საშუალება გაცნობოდეთ შუალედურად სამუშაოს წარმოების პროცესს. დამკვეთს გაუზიარეთ ყველა მასთვის საინტერესო საკითხები პირველ რიგში ხარისთან დაკავშირებით, ტექნოლოგიებთან დაკავშირებით. ახსნა განმარტება მივეცით იმასთან დაკავშირებით, რომ საკმაოდ მოკლე პერიოდში მოხდა ამ დანამშენებლობის განხორციელება. და ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი წარმატებული და ერთ-ერთი სათვალსაჩინო პროექტი იქნება როგორც ჩვენთვის, ასევე ჩვენი დამკვეთისთვის.